გისურვებთ. მაშინვე. სტურუა ბრუნდება, გადავწყვიტე, მოვდივარ. თეატრი არც უფერული მსახიობის კუთვნილება, არც ოლივერის და არც პატარა ტკიპების მმართველა, რომ მურმანივით შეასია თეატრს. ამ თეატრში მეც მუშაობდი და ჩემი ვალია არ მივატოვო ჩემი სახლი, სადაც 50 წელი გავატარე. ამ სიტყვებს რობერტ სტურუა Facebook-ზე აქვეყნებს. სოციალურ ქსელში გავრცელებულ მიმართვაში მაესტრო თეატრის მმართველთან ერთად თეატრის მსახიობებსაც აკრიტიკებს. სტურუას შესაძლო დაბრუნება დღეს კულტურის მინისტრმაც დაადასტურა. შეურაცხყოფას მიიღებ ალბათ ზნეობრივი ადამიანიდან. რობერტ სტურუა რუსთაველის თეატრში დაბრუნებას გეგმავს. ამის შესახებ ინფორმაცია მან Facebook-ის გვერდზე გამოაქვეყნა. როგორ ხვდება წერილს რეჟისორის მიერ გაკრიტიკებული თეატრის ამჟამინდელი მმართველი? თვითონ ბატონ რობერტს ხშირად უყვარს ხოლმე ეს, რომ იუმორი დაკარგესო და რა ვიცი, იუმორით, ღიმილით. ჩიქობავა ამბობს, რომ სტურუას გათავისუფლების შემდეგ მისი თეატრში დარჩენისთვის ყველაფერი გააკეთა. რაც შეეხება ბატონ რობერტის დაბრუნებას და რა პოზიციაზე, ეს არის ამ მინისტროს გადასაწყვეტი. სტურუას შესაძლო დაბრუნება დღეს ფაქტობრივად დაადასტურა კულტურის მინისტრმა გურამ ოდიშარიამ. მან თქვა რომ იფიქრებს და ძალიან მიხარია რომ ბრუნდება. აბა როგორ დიდი მაესტრო უნდა დაბრუნდეს თავის თითქმის მშობლიურ თეატრში. აუცილებლად უნდა დაბრუნდეს და მთელი წლის განმავლობაში მე პირადად იმხელა დეპრესია მქონდა ამის გამო რომ ის არ იყო ამ თეატრში, რომ არ ვიცი. მაესტროს დაბრუნებას დადებითად ხვდებიან რუსთაველის თეატრის ძველი და ახალი თაობის მსახიობები. ბატონი რობერტი თუ რამე შენიშვნას იძახის, ეს აუცილებლად გასათვალისწინებელია და საწყენი აქ არაფერი არ არის. ცოტა გული მწყდება თუ დავუშვათ ჩემი ნათამაშები ასე არ მოსწონს მაესტროს. იმედი გვაქვს რომ როცა დაბრუნდება, დავუშვათ თუ ცუდ გზაზე ვართ, გადმოგვიყვანს და გაგვაგრძელებინებს იმას, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ასე მთლად ასე არ არის. იმიტომ რომ აქ ადამიანები თამაშობენ ჩემს გვერდით, რომლებმაც ეპოქა შექმნეს რუსთაველის თეატრში. მე მინდა რომ დაბრუნდეს. ნანა ფაჩუაშვილი ამბობს, რომ სტურუას მიმართ მსახიობების დამოკიდებულებას თეატრში უამრავ ადგილას გაკრული წარწერები მოწმობს. შეცდომაა, რობერტ სტურუა აღარ არის სამხატვრო ხელმძღვანელი და მეორე გვერდზე იქვე ასეთივე წითელი ასოებით წერია, სწორია, რობერტ სტურუა არის სამხატვრო ხელმძღვანელი რუსთაველის თეატრის. ეს არის თეატრის პოზიცია. მსახიობი ყურადღებას იმ წლებზე ამახვილებს, რომელიც სტურუას გვერდით აქვს გატარებული. ყველაფერი ტკივილი ერთად გადავიტანეთ და ერთად წარმატებები. მე მინდა რობიკო დაბრუნდეს ისეთივე აღტკინებით, ისეთივე სიყვარულით, როგორც მან დაიწყო. სოციალურ ქსელში გამოქვეყნებულ წერილთან დაკავშირებით კომენტარი ჯერჯერობით არ გაუკეთებია თავად რობერტ სტურუას. საჯარო განცხადებას ის სავარაუდოდ რამდენიმე დღეში გეგმავს. ამ დროისთვის თბილისში +9 გრადუსია, ვნახოთ.